შუადღემ მშვიდობისა, მოგესალმებით ნინუცა, მოგესალმები. მაგრამ მოგესალმები, მოგესალმები ჩვენს მაყურებელს. ფანტასტიკურად გამოიყურებით ეს. მადლობა დიდი, ასე რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. და დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ ვისაუბროთ ისეთ თემაზე, რომელმაც მოიცვა მსოფლიო მედია, ეს არის კანის კინოფესტივალი, რიგით 77 ფესტივალი მიმდინარეობს და სწორედ დღეს დასრულდება ფესტივალი ქალაქ კანში, ერთ-ერთი უდიდესი კინოინდუსტრიის უდიდესი მოვლენა არის ნამდვილად, აქედან გამომდინარე ჩვენ შევთვალეთ, რომ ჩვენი ყურადღების მიღმა ეს ყველაფერი არ უნდა დარჩენილიყო, ისიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თვითონაც თავადაც კი ვიყავით Mastercard-ის და Solo-ს მიპატიჟებით მიწვეული სტუმრები ამ ფესტივალზე. დიდი მადლობა მათ ამ დაუვიწყარი და ჯადოსნური გამოცდილების ერთს დავწერ ხოლმე ჩემი მხრიდან, რომ მივხვდეთ იმის, რომ ჩვენ არაერთ წელი ამას ვაშუქებთ და ყვებით ამბებს, რომელიც ხდება წითელ ხალიჩაზე და წითელი ხალიჩის მიღმა, მაინც დაუჯერებელი არის და ძალიან რთული არის ახსახმელა თუ რამდენად მასშტაბური და მნიშვნელოვანი ღონისძიება. ნამდვილად და ამ ყველაფერს დღეს აუცილებლად მოგიყვებით და გაგიზიარებთ ჩვენ პირად გამოცდილებასაც. თუმცა სანამ დავიწყებთ, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ფესტივალი თავის სათავეს იწყებს 1956 წლიდან და კინოფესტივალის გავლენა მსოფლიო კინოინდუსტრიაში უდიდესი არის, რადგანაც ოქროს პალმის რტოს მფლობელი მსახიობები, ფილმები და რეჟისორები ძალიან დიდ მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ამ ინდუსტრიაში და უნდა ითქვას, რომ ჯილდოვდება როგორც საუკეთესო ფილმი, არის გრან-პრი, მოკლედ რამდენიმე კატეგორია არის, რა თქმა უნდა, არის საუკეთესო როლის შემსრულებელი ქალი, მამაკაცი და აქვე აქვს ესეთი პრიზი ოქროს კამერა, რომელიც გადაეცემა, რა თქმა უნდა, უკვე კადრიდან გამომდინარე. ძალიან საინტერესო არის ხოლმე ყოველთვის, რადგანაც თვითონ ფესტივალი როგორც კინოინდუსტრიაში, ასევე მოდის სამყაროს ყოველთვის ძალიან დიდ ყურადღების ცენტრში ხდება, რადგანაც ეს წითელი ხალიჩა ისტორიის მანძილზე ინახავს ისეთ დიდ მსახიობებს, როგორც არიან აი ამ კადრებში, შეგვიძლია ახლა გადავალოთ ეპოქის შემქმნელები და რეჟისორები. და ხარისხობრივად ყოველთვის ითვლება, რომ კანის კინოფესტივალი ბევრად უფრო დახვეწილი ფესტივალი არის და ბევრად უფრო მაღალი სტანდარტების მოთხოვნა იყო ყოველთვის ამ ფესტივალის მიმართ. ძალიან საინტერესო იყო წლევანდელი ფესტივალი, რომლის მთავარი ღერძი, მთავარი ფოტო სურათი, რომელიც ყოველწლიურად სხვადასხვა არის ხოლმე და ირჩევა სხვადასხვა კინო იმ პერიოდისთვის აქტუალურ კინო ნამუშევრებიდან, ეს იყო ერთ-ერთი იაპონელი რეჟისორის აკირა კუროსავას აგვისტოს რაფსოდია და ძალიან ისეთი მომნუსხველი კადრი იყო შერჩეული. დანარჩენ უკვე აქტუალურ თემებზე, რაც ხდებოდა ფესტივალის მანძილზე, მოგონი ნინუცა შენ უნდა მოგვიყვე. და დავამატებ, რომ შენ მოდაც ახსერეთ და თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ის დიზაინერი, რომელიც ჩააცმევს კინოვარსკვლავს, ხდება ძალიან პოპულარული, სამოსიც ტრენდებიც კი შეიძლება ითქვას მარიამ, რომ იქ ყალიბდება ტრენდები და იქ ხალხიც ხდება ცნობილი, არა მარტო როგორც რეჟისორები, ასევე ინფლუენსერები. მოკლედ თავშეყრა არის, მე და შენ კი ვნახეთ თავშეყრა მსოფლიოს მასშტაბით, ყველა ვარსკვლავის, ეს იქნება ფეხბურთის ვარსკვლავი თუ სპორტის ვარსკვლავს გულისხმობ თუ კინო ვარსკვლავს, ინფლუენსერს, ყველა იმყოფება იმ პერიოდში სწორედ ამ პატარა ფრანგულ ქალაქში, რომელიც არის თავისთავად ჯადოსნური ქალაქი და ეს ამდენი ვარსკვლავი ერთდროულად ამ ყველაფერს კიდევ უფრო ჯადოსნურს ხდის. მე და შენ ძალიან გაგვიმართლა, მოდი ვთქვათ, იმიტომ რომ აი არ ვიცი, ჩემთვის ეს რაღაცა დიდი ხანი ვერც კი დავიჯერე, რომ ესე გაგვიმართლა. მე და შენ წავედით ჰორიზონტი ამერიკული საგა, ასე ქვია ფილმს, რომლის პრემიერაზეც ვიყავით დაპატიჟებული და კევინ კოსნერის ფილმი იყო. კევინ კოსნერი იყო როგორც მთავარი მსახიობი, ასევე რეჟისორი. მოდი 2 წუთი ვილაპარაკოთ, სამ წუთი ხალხჩაზე გადავალ, თვითონ უშუალოდ რა ფილმზეც ვიყავით წასული, იმაზე ვილაპარაკოთ. ფილმი ძალიან დიდი მოლოდინი იყო. როდესაც დარბაზში შევედით მე და შენ დაახლოებით 10 წუთი უკრავდნენ კევინ კოსნერს აპლოდისმენტებს. ეს ერთ-ერთი ყველაზე ხანძლივი ტაში იყო და მე მახსოვს შე როგორ რაღაცა ძალიან ემოციური იყო. ფილმი ძალიან საინტერესო არის. 3 საათი და 1 წუთი გრძელდება, რაც ქრონომეტრაჟი საკმაოდ დიდია. ძალიან დიდი ბიუჯეტი ჰქონდა ფილმს, $100 მილიონი.
დაახლოებით მოიცავს ძალიან საი კლინტ რომეკითხებიან როგორი ფილმი არის ვამბობ რა კლინტ ისტუდის ეპოქის ფილმი არის ძალიან დეტალურად და საინტერესოდ ყובה როგორ ყალიბდებოდა ამერიკა როგორ იქმნებოდა პირველი აგა პია იმიტომ ქვია რომ American Horizon ამერიკული ჰორიზონტი ხო ფილმი ძალიან ლამაზია, თუმცა თავისებურად და სტილისტიკურად გადაღებული. მე თავისთავად შევეკავებ თავს ყოველგვარი კომენტარებისგან. ჩვენ ვიცით, რომ ეს ფილმი რამდენიმე თვეში უკვე გამოვა ეკრანებზე და დარწმუნებულა ძალიან წარმატებული იქნება. მაგრამ ყველა და მათ შორის მეც და ნუ ვერ მოხვდი ამ ფილმზე მთელი კანის კინოფესტივალი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მაგალითი იყო ფრენსის ფორ კოპოლას მეგაპოლისი, რომელსაც ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. 13 წლის განმავლობაში იღებდა, მიუხედავად იმისა, რომ ლაპარაკოთ კოპოლაზე და არის ლეგენდა, ყველა კინოს ცხვილმა საპროდიუსერმა სახმო უთხრა უარი გადაღებაზე. არავინ არ დააფინანსა ეს ფილმი პროექტად, როდესაც მიიტანა. და მან მიიღო ასეთი გარდაცვეთილება, რომ ნაპაველიში, ამერიკაში ვიცით, რომ ფანტასტიკური მეღვინეობა და ძალიან კარგი ღვინოს აწარმოებენ ნაპაში, განსაკუთრებით კალიფორნიაში, გაყიდა თავისი ბიზნესი, რომელიც $500 მილიონად გაყიდა. ზარმაზარი თანხა $900 მილიარდი და ეს შემოსული თანხა ამ ფილმით, ეს ფილმი ამ შემოსული თანხით გადაიღო. დაჭდა თუ არ ვცდები დაახლოებით 120 მილიონი. ჩვენ სამწუხაროდ არ გქონდა საშუალება რომ დავსწრებოდით ამ ფილმს, თუმცა ძალიან დიდი მოლოდინი იყო და აი გამოვკითხე, ვიკითხე, ვისაც კი რაღაცა ცდა მაქონდა, ვინც კი მოხვდა დარბაზში, თქვეს რომ ძალიან საინტერესო ფილმი არის, თავისებური. ძალიან სამეწაო, ვთქვათ შორის რამდენიმე კინოკრიტიკოსის რეცენზია წავიკითხე ამ ფილმთან დაკავშირებით და ყველა აღნიშნავს, რომ წლევანდელი კანის კინოფესტივალზე წარდგენილი რამდენიმე ფილმი გამოირჩევა თავისი უზარმაზარი ბიუჯეტით, უდიდესი ხარჯებით და ცოტა აქტუალურ თემებისგან შორს მყოფათაც ასახელებენ ამ ფილმებს. თუმცა მე მგონი მაყურებელს უნდა დაუტოვოთ ამ შეფასების საშუალება, რომ ამ ფილმების პრემიერები უკვე უახლოეს თვეებში იგეგმება და თავად მაყურებელი შეფასებს უკვე ამ ფილმებს, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ის, რომ კანის კინოფესტივალი ყოველთვის ატარებდა გარკვეულ სხვადასხვა პოლიტიკურ ლაიტმოტივებს, რაც წელს არ იგრძნობოდა, ძალიან ბევრმა გააკრიტიკა კიდეც ეს კანის ფესტივალი აქედან გამომდინარე, თუმცა ჩვენ თავად შევესწარით იმ ფაქტებს, რომ Kate Blanchett-ი, რომელიც წითელ ხალიჩაზე ვიხილეთ თავისი ძალიან საინტერესო კაპით, რომელიც საბოლოოდ ითარგმნებოდა როგორც პალესტინის დროშა და თვითონ თავად წითელი ხალიჩა იყო შემადგენელი ნაწილი. სხვათაშორის ერთი საინტერესო ფაქტი მოხდა ჩვენ ძალიან შემთხვევით Kate Blanchett-ის პრეს კონფერენციაზეც კი მოხდით, სადაც ისაუბრეს დევნილების შესახებ და დევნილობის ბაში გამოვლილი ტრავმების შესახებ და ეს ფაქტია, რომ ამ საკითხზე იყო საუბარი. ერაყელი დოკუმენტალისტი იყო, რომელმაც ითავა, გადაიღო თვითონ როგორც ლტოლვილი, იძულებით უკაცრავად გადაადგილებული პირი. მან დოკუმენტური ფოტოების გადაღება დაიწყო მაშინ, როდესაც მოუწია სამშობლოს დატოვება. წლების განმავლობაში ამ დარც ატარებდა, ავსტრალიამ შეიფარა. და მიუხედავად იმისა, რომ რა ირასაკითხები იყო დაყენებული ამ პრეს კონფერენციაზე, მიუხედავად იმისა, რომ 7 წლის წინ Kate Blanchett-ი მეგავარსკვლავი დათანხმებული იყო ამ ფილმზე, ფილმში მთავარი როლის შესრულებას, ხო, 7 წელი ვერ პოულობდნენ დაფინანსებას. ანუ რისი თქმა მინდა, რომ ის დისკუსიები, რომელიც კადრს მიღმა მიმდინარეობს, არის ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და თავისთავად ვისაც კინო უყვარს, ეს მათთვის არის ის ადგილსაც უნდა იმყოფებოდნენ. სხვათშორის ერთ-ერთი მე რაც ძალიან მომეწონა და ჩემთვის თამბეჭდავი იყო, არის გამოფენა, რომელიც ირანელი ქალების დამოუკიდებლობისთვის ბრძოლისადმი იყო მიძღვნილი და საკმაოდ საინტერესო პორტრეტები იყო გამოფენილი ამ გამოფენაზე. იმის და მიუხედავად რომ ოფიციალურად კანის კინოფესტივალი წელს არ მოიცავდა არც ერთ ესეთ წვავე საკითხს, მაინც შეიძლება ითქვას არც ისე კულისებს მიღმა იყო ამ საკითხებზე ხაზი გასმული, თუმცა რა თქმა უნდა ვისურვებდით ყველა რომ უფრო მეტად ყოფილიყო სხვა და სხვა
საკითხებზე აქცენტი გაკეთებული. ეხლა თქვენ ხედავთ ჩვენს მიერ გადაღებულ კადრებს, კი ბატონო, ნინცა შეგიძლია ეს? მე შემიძლია მოვყვე კიდე მინდოდ, მან მარიამ უნდა ვილაპარაკო თვითონ წითელ ხალიჩაზე აუცილებლად, ხო? კი, რა თქმა უნდა. ვისთან ერთად გავიარეთ წითელი ხალიჩა, მოდით მოვყვებით კიდევ ერთხელ ხეშერ მაყურებელი შეწუხდეს, იმიტომ რომ ძალიან ვცდილობ რომ მოვთოკო ემოციები, იმიტომ რომ მინდა რომ ეს ძალიან აჟიტირებულად მოვყვა, იმიტომ რომ ნამდვილად დაუჯერებელი იყო ჩვენს წინ, ჩვენ როდესაც ხუმრობით კითხო, პირველ რიგში მეგონა რომ სხვა წითელ ხალიჩაზე გაგვატარებდნენ და სხვათა შორის ბევრმა ჩემმა მეგობარმა მითხრა რომ ალბათ თქვენ სხვა წითელ ხალიჩაზე გაიარეთ და ეს წითელი ხალიჩა მხოლოდ არის განკუთვნილი ვარსკვლავებისთვის. იდეაში ეს ფესტივალი არის ძალიან მაგრა დაორგანიზებული, მსგავსი საორგანიზაციო მე არ მინახავს. ანუ სანამ მიხვალ ერთი საათით ადრე გაყავ ხა კონკრეტულ ზონაში, ყველას ვინც კი გადის წითელ ხალიჩაზე ყავს მიმაგრებული ადამიანები და ეს ადამიანები გაცილებენ, ხვდებიან წითელ ხალიჩაზე. ვერ გადაიღებ ვერც ფოტოს და ვერც ვიდეო მასალას. ჩვენ კი ძალიან გვინდოდა მობილური ტელეფონებით გადაგვიღო ჩვენი ვიდეოები და ფოტოები. მინიმუმ ტელეფონს თუ დაინახეს რა ხელში გაქვს კამერა ჩართული, თუ გაქვს სრული უფლება აქვს ჩამოგართონ და გაგვაფრთხილეს რომ სადღაც 4 დღე ვერ დაგიბრუნოთ, ეს მინიმუმ. აქედან გამომდინარე ჩვენ არ გაგვირესკავს. ხო, მას არის დაკარგვა. ხო, თუმცა მე და მარიამი, როდესაც ავედით იმ ცნობილ კიბეებზე და ჩვენ ეს ქვემოთ დავიხედეთ და ხედავთ რომ ჯულიანა მური თავის წვანე ულამაზეს კაბაში, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მსახიობი, გადმოვიდა და ფოტო, ნუ ხა ჩვენზე ფოტოგრაფები ისე არ შეიშალნენ. ეს ვარსკვლავი რომ გადმოვიდა, 8 და 1 ამბავი. ამას ჩემი თვალით რო უყურებდი, ნამდვილად ძალიან ემოციური იყო. მე და მარიამა მოვახერხეთ და ჩვენ სასტუმროში სადაც ვიყავით განთავსებული 400 ნომრიდან გითხრეს, რომ 200 გამოყოფილი არის ვარსკვლავისთვის და მე და მარიამა თქვენ ტერასაზე ვისხედით და დავინახეთ, რომ ფანჯრიდან ვიდეოს იღებდეთ ჯასტინ ტიმბერლეიკი. ბელა ჰადიდიმა რამდენიმე წუთი გაგვასწრო. შეერთ ჩემთვის იყო ძალიან შთამბეჭდავი როზი და პალმას ხეობა, იმიტომ რომ ეს არის მე გავაკიდე კამერით. ალმადოვარის მუზა და ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი იყო. რატომღაც ყველაზე მეტად ეს ვარსკვლავი გამახსოვდა. არ ვიცი რატომ. მე რიჩარდ გირი. მაგრამ ძალიან მიყვარს ალბათ. რიჩარდ გირი. ყველამ კი ხო რა რეაქცია ჰქონდა. ან რეალურად ჩავედით თუ არა კაში პირველ 15 წუთში. ხო, შევდივარ სასაუზმოდ და ვხედავთ რომ რიჩარდ გირი ძალიან საყვარლად ძის და იძლევა ინტერვიუს. მაინტერესებს ფოტოშოპის თემა მისი ფილმი, რომ დიდი ხანია არ მინახია, ის აი ახლა კადრებში იყო და ასე რომ აი ეს კადრი რასაც ხომ მოყოლა. აი შემთხვევით აღმოაჩინეთ კეით ბლანშეტი. ხო, აღმოაჩინეთ სანაპიროზე კეით ბლანშეტი. ნუ მართლა მოულოდნელი ამბები ხდება, თუმცა აი ეს გლამური რაც არის და არის უდიდესი მნიშვნელობის, იმიტომ რომ ეს იზიდავს მედიის და პრესის ყურადღებას. მეორე მხარეა რომ ძალიან ბევრ სოციალურ საკითხს, ძალიან ბევრ საქველმოქმედო საკითხს და ასევე იმ ფილმებს და იმ რეჟისორებს ეხმარებიან, რომლებსაც ახლა იწყებენ და აი ეს თვითონ ფესტივალის აზრიც ეს არა, ძლიერი რეჟისორები და ძლიერი მსახიობები ხელს უწყობენ, რომ ახალი დამწყები მსახიობები და სწორედ ამ ფესტივალის მსვლელობის პარალელურად იმართება კინოვაჭრობა, ასე რომ ვთქვათ, სადაც პროდიუსერები, სცენარისტები, რეჟისორები, ეს მეორე ნაწილი არის ამ ფესტივალის, ერთი არის წითელი ხალიჩა, მეორე ნაწილი არის ეს პროცესი, რა დროსაც ერთმანეთს იცნობენ, ამყარებენ ახალ კონტაქტებს, ახალ დაფინანსებების, სხვადასხვა წყაროების მოძიება ხდება ამ დროს და ძალიან კარგი საშუალებაა ნებისმიერ და უდიდეს ესი მონაპოვარის გაკეთება შეიძლება სწორედ ამ პროცესში, რადგანაც ამ დროს უამრავ კარს აღებს ეს ფესტივალი ნამდვილად და უნდა ითქვას, რომ თენგიზ აბულაძე სუსრულდება წელს 100 წელი და თუ არ ვცდები, მაგდანას ლურჯა იყო, რომელიც იყო გატანილი და მიიღო ჯილდო არაერთხელ, იყო წარდგენილი როგორც ვიცით მონანიებაც იყო და შესაბამისად ჩვენთვისაც ძალიან სიმბოლური არის, იმიტომ რომ ქართული კინო ნამდვილად იმსახურებს დიდ წარმატებას, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ძალიან დიდი ისტორია ფანტასტიკური რეჟისორების და ძალიან დიდი იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოს კინოს აქ დიდი მოვალი და ის იმსახურებს, რომ ასეთ ფესტივალებზე გავიდეს და დაიმკვიდროს თავისი თავი. კი, ნამდვილად. სხვათაშორის, ჩემთვის ერთ-ერთი მონაკვეთი, რომელსაც ჩვენ თავად ვერ შევასწარი, თუმცა მნიშვნელოვანი იყო, ყოველთვის არის წლის მანძილზე საპატიო ოქროს პალმის რტოს გადაცემის ცერემონიალი, რომელიც წელს მიიღო მერილ სტრიპ და ძალიან დიდი ოვაციებით შეხვდა ამას ყველა, რადგანაც მერილ სტრიპი ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე დიადი მსახიობი არის დღეს არსებულთა შორის და ასევე არის სტუდია გიბლი ანიმაციების
სტუდია, რომელმაც ძალიან დიდი კინო ისტორია შექმნა, შეიძლება ითქვეს, მე პირადად რამდენიმე მათი ანიმაცია არის ჩემთვის აბსოლუტურად დაუვიწყარი და რეკომენდაციას გაუწევდი მათთვის. მიაზაკი არის თავის ერთ-ერთი ყველაზე გენიალური, ანუ მისი წარმოსახვა არის აბსოლუტურად წარმოსახვა. პრინცესა მონონოკე. მისი დასმული საკითხები, რომელიც ამ ფილმებში არის და მე ანიმაციას არ უწევს, არის ფილმები, სრული ოსკარის მიმართულება კიდე ხო, ბევრად უფრო იმდენად საინტერესო თემებზე აქვს და თან ეს არ არის მხოლოდ ანიმე, ეს არის არ არის საბავშვო ანიმე, ამაზე არის. არა, ანიმაცია არის, ეს შეულებრივი ანიმაცია არის, ბევრად უფრო დიდი და ალბათ ძალიან იშვიათი არის ფილმი, რომელსაც შეუძლია სწორედ ეს ემოციები გადმოცეს. ეს ფილმები არ არის ბავშვისთვის შექმნილი, ეს არის დასრულებისთვის და იქ დასმულია ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და სწორედ აბსოლუტურად დამსახურებულად იყო გადაცემული ჩემი აზრით ეს ჯილდოები. კი, ნამდვილად. თქვენ ახლა ხედავთ წითელი ხალიჩიდან სხვადასხვა ფოტოებს, უამრავი ვარსკვლავი ესწრებოდა ნამდვილად და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო. შეიძლება ითქვეს სრულიად მსოფლიო პრესის ყურადღების ცენტრში ამ დღეების მანძილზე იყო კანის კინოფესტივალი მოქცეული. რამდენიმე პატარა სკანდალიც კი მოხდა წითელ ხალიჩაზე. ერთ-ერთი დესტინის ჩაილდის ერთ-ერთ შემსრულებელს მოუვიდა რაღაც პატარა ინციდენტი. ესეც არ არის გამორიცხული, სხვათა შორის ჩვენ რო კანში ჩავედით, პირველი რაც გაგვაქვს თხილაც იყო ის, რომ ნერვები ყოველას ძალიან უჭირს რომ მოთოკოს, რადგან სტრესში არიან ქალბატონები განსაკუთრებით და მსგავსი შედეგი ვიხილეთ ჩვენ წითელ ხალიჩაზე. კი, კი, დაცვასთან მოუვიდა მარც ის მიცით რომ ფრანგი ესეთი მომუშავე ადამიანების ხასიათი ცოტა რთული არის, აქედან გამომდინარე პატარა ინციდენტიც მოუვიდა. თუმცა დღეს არის უკვე ფესტივალის ბოლო დღე და საინტერესო იქნება რა და როგორ გადაწყდება საბოლოოდ და ვინ მიიღებს მთავარ ჯილდოს სხვადასხვა ნომინაციებში. ვადანო თვალყური და ის გადაგვჩენია რომ ვთქვათ რომ ნამდვილად ფანტასტიკური გამოცდილება იყო და კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ Mastercard-ს და სოლოს ამ ჯადოსნური გამოცდილებისთვის. უგრძნობი მადლობა ამ კომპანიებს იმისთვის რომ ესეთი საშუალება მოგწეს და ჩვენი თვალით ვიხილეთ ფესტივალი უამრავი ვარსკვლავი და წითელი ხალიჩა. ფილმის პრემიერა. ფილმის პრემიერა რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის ეს ფილმი ჩემთვისაც საკმაოდ ხანგრძლივი არის თუ დააპირებთ შემდეგ ამ ფილმის ხილვას გაგაფრთხილებთ რომ ფიზიკური მზადყოფნა გაგჭირდებათ, რადგან საკმაოდ ხანგრძლივი ფილმი არის ნამდვილად. ხო, 3 საათი და 1 წუთი, დიდი ქრონომეტრაჟი. 1 წუთი და პლუს დამატებით უსმინეთ ფაქტიურად 10 წუთიან აპლოდისმენტებს ფილმის დასრულების შემდეგ. ნამდვილად. და კევის კოსნერის თვალებზე ცრემლებიც კი. ხა წარმოიდგინე რამდენი წელი იღებდა ფილმს და რამხელა მნიშვნელობა აქვს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კინოფესტივალი მსოფლიო მასშტაბით, ამიტომ იქ აღიარება ნიშნავს ნამდვილ წარმატებას. ნამდვილად და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვისაც, უდიდესი გამოცდილება იყო ამ ფესტივალზე დასწრება. იმედია საინტერესო სხვა რაკურსითაც დაგანახეთ კინოფესტივალი, რომელიც დღეს დასრულდება.